თბილისის ისტორიის მუზეუმში 11 მრევლის გამოფენა გაიხსნა ორმხრივი ფრუსტრაცია ამ სათაურის ქვეშ გაერთიანა მხატვარმა 15 ფერწერული ნამუშევარი რომელიც ავტორმა გერმანიდან დაბრუნების შემდეგ შექმნა გამოფენა მხატვრის პირად დამოკიდებულებებს გამოხატავს დღეს არსებული რეალობის მიმართ ექსპოზიციაზე წარმოდგენილი ნამუშევრები სინამდვილისა და მისი გარდაქმნის მტკივნეულ თემებს ეხება გამოფენა ქარვასლაში 4 ოქტომბრამდე გაგრძელდება ყველაფერი რაც აქ წარმოვადგენ აბსოლუტურად შემიძლია თამამად ვთქვა ის რომ ყველაფერი გავიარე, ყველაფერი განვიცადე, ყველაფერი გადავიტანე და ფიქრობ რომ იქნება ალბეთ საინტერესო. მისი აი ეს ეტაპობრივი ძიებანი ფორმის, თემის, შეცვლილი ობიექტური რეალობის მიმართულებით ერთგვარად ადამიანებს დაფიქრების, განრიდების სხვა პოზიციიდან დანახვის საშუალებას აძლევს.